Ora numerში არის ესეთი საინტერესო ჩამრთველი. Ante. Ainto. Gamoirto. Ainto. Gamoirto. Anu, ეხლა ეხლა ჩეროკა ჩართავს. Აუ უბრალოდ იქ გამორთვაზე დააყენებს, დააყენე გამორთვაზე. Აი, ainto, ხედავთ? ჩემთანაც გამორთვაზე, ანუ ორივე გამორთვაზე გამორთვა. Ეხლა მე აქ ავანთე, არა, მან დარგინა ჯერ. Და ნატურა გამოირთო. Ეხლა ორივე ანთებულზე არის ასევე, ანუ ორივე დაბლა და ორივე მაღლა არის ანთებული და რომელიმე პირიქით თუ არის, მაშინ ჩამქრალი არის და ეს არის ამოცანა, გამოცანა თუ რაც ქვია ედისონასთვის, იმიტომ რომ ჩვენ ვერ გავშიფრეთ. Argo e qo amis intelekti.